ჩემი აზრით თურქეთის გააკეთებენ მაგის საწინააღმდეგო არ უნდა ქონდეს არავის, რადგან თურქეთში არსებული ძველი ტაძრები, რომლებიც საქართველოს საკუთრებაა და ქართველების ან ძველი ისტორიას ინახავს, იქაც ხდება რესტავრაცია უნდა გაუკეთდეს ამას და ანალოგიურად თუ ჩვენ პრეტენზია გვექნება იმაზე, რომ მეჩეთი არ უნდა გაკეთდეს, ანალოგიური შეიძლება გქონდეთ მათ. ანუ არ შეიძლება ამის საწინააღმდეგო გქონდეს, მაგრამ როგორც ასეთი მოლა დაჯდეს და ის ფუნქცია დაიბრუნოს, რაც მეჩეთს და მოლას აქვს, ალბათ შინაგანაც ყველა ქართველს მართლმადიდებელს ექნება ამის მიმართ წინააღმდეგობა. ქართული ეკლესიები უნდა აშენდეს საქართველოს ტერიტორიებზე. ეს უნდა გააკეთეს აუცილებლად, იმიტომ რომ ერთ ინტერესებში შედიდა, თუ მეგობრები ვართ ჩვენ და ქართული თურქები, მაშინ უნდა დავითმოთ და აგვაშენებინ. მე აზრით არ თვლი საჭიროდ მეჩეთის აშენებას. ისინი მაინც ნახულობენ იმ სალოცავ ადგილს და მაინც ლოცულობენ. მე მუსლიმანური რელიგიის წარმომადგენელი ვარ და ჩვენ სოფელში არის სალოცავი, მუსლიმანური სალოცავი. მე ვფიქრობ, რომ ბათუმში საოცრებლად უნდა აშენდეს მუსლიმანური სალოცავი მეჩეთი, რადგან საქართველოს საკმაოდ ბევრი მუსლიმანია და საჭიროებათ მუსლიმანებს, რომ ქონდეთ ესეთი ადგილი, სადაც აღასრულებენ თავის ლოცვას. ძალი ან მეჩეთი თუ რაც ქვია, უნდა აშენდეს საქართველოში. ერთიც ბევრიც რა ვიცი, რამნიშვნელობა ხალხს ღმერთი მაინც აწამს, არც მუსლიმანს წამს ღმერთი და არც მართლმადიდებელს წამს ღმერთი. რამნიშვნელობა აშენდეს და აშენდეს, ბევრი აშენდეს. ერთის პირადად თან იქნება მისაღები და ვფიქრობ, რომ არც იქ ცხოვრი მოსახლეობიც არ იქნება კარგი, იმიტომ რომ იქნება სხვადასხვაობა, მოსახლეობისთვის გამოიწვევს დისკომფორტს და არ არის ყოველ შემთხვევაში სასურველი. მართლმადიდებლური ქვეყანა და უნდა აშენდეს ეკლესიები და ტაძრები და არა მეჩეთები. ჩვენ გავიგეთ, რომ ბათუმში მეჩეთი აშენდება და დაუგლაჯეთში აღადგენენ ჩვენ ძეგლებს. ეს ჩვენთვის მისაღებია, რადგან ორივე მხარისთვის საუკეთესო არის, მაგრამ თუ მეჩეთი შენდება და ჩვენი ძეგლები ვერ აღედგინენ აღკება, მაშინ ეს ჩვენთვის მისაღები არ არის. მე წინააღმდეგი ვარ, სასტიკი წინააღმდეგი მეჩეთთან დაკავშირებით. ქართული ძეგლების რესტავრაციისთან დაკავშირებით, თუ კი თურქეთის ტერიტორიაზე რომ არსებობს, ის თურქეთის ტერიტორია ხომ არ არის, ჩვენი ტერიტორია არის და დაგვითმოთ და მერე მეჩეთიც გააკეთონ თავის ადგილზე. ისარჯობია? რამდენი ნახჭამო ბოლო-ბოლო. რუსეთმა ჩალკე, თურქეთმა ჩალკე, ერევანმა ჩალკე, სასამხრეთმა, აზერბაიჯანმა ჩალკე. დაგვიბრუნოს წარმოული ტერიტორიები, რაც უნდა მერე ისაშენონ თავიანთ ტერიტორიებში. თუ სხვა გამოსავალი არ იქნება, კარგი იქნება, რომ იქაც აღდგეს და თუ ამის გამო აქაც უნდა აშენდეს, მაგ დათმობაზე უნდა წავიდეთ, აშენდეს სხვა რაღაცა.